გიორგი სააკაძე, თავადის ქალი მაია, დიდოსტატის მარჯვენა, ჭრიჭინა, გაზაფხულის საკენში. ეს იმ ფილმების ნაწილია, რომლებმაც ლიანა ასათიანს აღიარება და მაყურებლის სიყვარული მოუტანა. აღმოვაჩინე ის, რაც ლიანაში სიღრმეში იყო. ეს რაღაცა ტრაგიზმი, დიდი ვნებები, სიძულვილის, სიკვდილის, სიყვარულის, ეს ყველაფერი ერთმანეთში გადაჯაჭვული და ფიქრობ, რომ ჩვენ ამას მივახციეთ ლიანასთან ერთად. თვითონ პიროვნება, რომელიც გარშემო იყო ეს დღესასწაული, ანუ ჩვენი შესანიშნავი მსახიობი ლიანა ასათიანი, არა, იმსახურებდა ამას და ხალხმა ეს გადააქცია დიდ დღესასწაულად. ლიანა ასათიანის საღამოზე კინორუსთაველში მისული ადამიანები მსახიობს ყველა მისი კინოროლისთვის მადლობას უხდით. სცენაზე მყოფი 85 წლის მსახიობი კი პირიქით, დარბაზში მსხდომ მეგობრებსა და მისი შემოქმედების თაყვანისმცემლებს უხდიდა მადლობას. 17 წლის შემდეგ მე არ მქონე ამ შემთხვევა, რომ შევხვედროდი ჩემ მახურებას, ვაი, რაღაცა მოკითხავდა, რო იცოდეთ ისეთი ცოტა სიტყვიანი ქალი ვარ. ხანდახან მეზარება ლაპარაკი დაში, ჩვეულებრივ ამბავს, არამცუ რაღაცა ისეთი თქვა. უდიდესი და ყველაზე ძალიან, ყველაზე ძალიან დიდი მადლობა ვინა უთხრა ჩემ ხალხს, კერა ჩემი მეგობრებს. დღეიდან კინოთეატრის დავალის წინ ოთარ კობერიძის, ნატო ვაჩნაძის, ლეილა აბაშიძისა და დოდო ჭიჭინაძის ვარსკვლავების გვერდით კიდევ ერთი, ლიანა ასათიანის ვარსკვლავი იქნება. ჩემი ქართული მაყურებელი არის ყველაზე ძვირფასი, ჩემი შვილების შემდეგ ამაზე ძვირფასი საფასური არ გამაჩნია ქვეყანაზე და მე მგონი ყველა ჭკვიან ადამიანს. დედაჩემის ნათქვამს ვერასდროს ვერაპირს ვერ დავამატებდი, განსაკუთრებით კიდევ დღეს.